ვენესუელა შემიმოქცევაში ახალი ვალუტა შემოიღეს, რაც ქვეყანაში ქაოსის მორიგი ტალღის მიზეზი გახდა. ახალი ბანკნოტების მისაღებად, რომლებსაც სუვერენული ბოლივარები ჰქვია, ადამიანები რიგებში ჩადგნენ. ძველი ბანკნოტები ჰიპერინფლაციის შედეგად გაუფასურდა. ახალ სუვერენულ ბოლივარებს ერთბაშად 5-0 ჩამოაკლეს. ახალი კუპიურების შემოღება მოსახლეობაში დაბნეულობა გამოიწვია. Უფრო დიდი გაუგებრობა მივიღეთ, ფასები გაიზარდა. ეს ორი ბოლივარია, პური კი 20 ბოლივარი ღირს. ფეხსაცმელი უნივერმაღში 1800 ბოლივარად იყიდება. ეს მონეტა 100 ბოლივარის ექვივალენტია. ამას რომ გადაიხდით, ხურდას როგორ დაგიბრუნებენ? მას მერე რაც ბოლივარის გასვლითი კურსი 96%-ით შემცირდა, ქვეყანა პარალიზებული აღმოჩნდა. ბევრი მაღაზია გაურკვევლობის გამო უბრალოდ არ გაიხსნა. ავტობუსის გაჩერებებზე კი უზარმაზარი რიგები დგას, რადგან ადამიანები ბილეთის ღირებულებაში ვერ გაერკვნენ. მე კიდევ უფრო გავღარიბდები, მაგრამ რა გაეწყობა, ყველა ასე ცხოვრობს. პრეზიდენტ ნიკოლას მადუროს გადაწყვეტილებით ქვეყანაში ხელფასების დარიცხვის და ფასწარმოქმნის ახალი სისტემა წარმოქმნა. ბანკნოტებთან ერთად სრულფასოვან საგადასხადო საშუალებად კი მთავრობის მიერ შექმნილი კრიპტოვალუტას გამოცხადდა.